აი სანსას ტბაც ბატონებო. აღარ შეიძლება წავიდე ხალხი რა ქტარაკი. ჯარი არ დაგვაქვს ფუტბოლი. აი სანსას ტბაც ბატონებო. მალაგები მაღლაოდი. ო, ადუ მაღლა უნდა ავიდეთ არმაზე. აგი ჩონდეს გზა, აი უყურე, აგი გზა. აი აქედან ჩადი რა, კარგი გზა არის აქედან. მე ეხლა მინდორზე გავდივართ ეხლა რა. ოჯა, აქ ვერც მომატარებლებ. აი უყურე, აი აქედან მე ვარ. ჰა? აგი უყურე, აგი რაღაცა გზა ჩადის რა. ხედავ ხო, მაგრამ აგი იქ მე ნახე როგორ არის. იქ ქვებიდებს და ეს სამი ცოლზე არის. არა, არა ბიჭო, არა. მიულ ეხლა პირდაპირ ტბასთან. ბატონო მოუთარმა ზეპი აქ. რა მაღალ ტბასთან შეჭემ 1700 მეტრზე ამოვედი სიმაღლეზე და ტბას აუწდით 500 მეტრზე. არა. აი ხომ ნახოთ. აქ მაღლაა ტბა და გახანება ფერძია. წამოღებული გაქვთ ცენტ ქვები ამომიძირკო? აღარ იქნება. თათარ დაურეკე, წერაფი წამოვიდა. ზიო გამოვიდა. ზიო გამოვიდა. გამოვიდა. ზიო გამოვიდა. სანამ მე ვითევზავ, შენაი გზავნა გამოწმინდა. ზიო გამოვიდა. ამოვიდა, ძალიან მაგრამ. თმასადარი ბუზუჩულო ძანემო მიყანა. ნუ მე ნერვიულობ, ზედი. ჩადი მიდი ნერვიულობ. საჩავიდე, ეჩება საჩავიდე, ჩეკე ცენტრული აღარა. სანამ ორი გულია. და მე ძალიან ლეპები ნახევა მოწმობთ. კი, ჰა?